Da, ახლა პირდაპირ ეთერში სასაუბრო ჩემოგვირთება საპარლამენტო ჯგუფის ევროოპტიმისტების წარმომადგენელი ხატია დეკანოიძე. ქალბატონო ხატია, მოგესალმებით, გმადლობთ, რომ გადაცემაში მონაწილეობთ. Salam, შვიდობის, მადლობა თქვენ. Radgan Ahusa obrobdi, Mihail Sakashvili, mulțumesc de politicul șef asebeb, zet, când sunt dacit, hot rasfic robt, randena de realuria, arsebuli vitare, bizgatuali, sinebit, Mihail Sakashvili, mulțumesc, țina se arcinot opoziției, scartene, bestandaka, șebita, randena, taxogada, tres opozițiul partiei, barierii, zgadela, hui, problem. Asta e rogor snobil, e când condat, mola parake panica, melia, stan, mai intercept rogoria, cu anigek, mai bida, șef aseb. Tu nebas momcemt, pirlul rikshi ar shemidzlia shesadzrobloba ar gamoviqeno da ar miulotso qvela chvens mokhalakes umnishnalovanesi istoriuli gamarjoba, amito rom pirlat var etershi ai am gamarjobis shemdeg da me vpikrob rom me piradat eseti gantsda ar mkonia arasdros gutsvelot rom gitkhats da aseve chemi ojakhis tsevrobs chven uqurobdit svadasva kontinentze chemi ojakhi, amito rom me ojakhis tsevri mqavs emigratsiashi da es iqo წარმოუდგენელი რამ დიდი გამარჯვება და მე ესეთი ერთსულოვანი, ესეთი ერთიანი და ესეთი წარმოუდგენლად აღტაცებული ხალხი თითქმის არ მინახავს და არც ერთ ქვეყანაში. ამიტომ ჩვენ შეგვიძლია ის რისკს ხშირად არ გვწამს ხოლმე და არ გუჯერა და როგორც ჩანს ეს ნამდვილად ძალიან ბევრმა ადამიანმა დაიჯერა. ამიტომ გილოცავთ, თქვენს გილოცავთ, ჩვენს ტელემაყურებელსაც გილოცავ და მადლობა რომ ამის შესაძლებლობა მომეცით. Რაც შეეხება თქვენს კითხვას, ეხა პირველ რიგში მე შემიძლია გითხრათ ერთი რამ, რომ ხა მე არ ვიცი ანალიტიკით, ანალიზით ხა ნაკლებად შემიძლია დავკავდე, იმიტომ რომ ხა მე ვარ პოლიტიკოსი, არ ვარ ანალიტიკოსი, ამიტომ ხა პროგნოზების გაკეთება ალბათ უფრო ექსპერტების უნდა მივანდოთ, მაგრამ შემიძლია გითხრათ რომ 2024 წელს არის ძალიან მნიშვნელოვანი არჩევნები და ეს არჩევნები არის ასე ვთქვათ საქართველოს მოქალაქისთვის ძალიან დიდი შანსი იმის რომ მათ საკუთარი ხმებით შეცვალონ ნამდვილად ხელისუფლება და ყველა ეს პრობლემა რომელიც აწუხებს დღეს ჩვენს მოქალაქეს, ეს არის დაუშვათ ერთპარტიული მართველობა, ეს არის ემიგრაცია, ძალიან სერიოზული პრობლემა, როგორც გითხარით, მეც მაწუხებს და თქვენს გაწუხებს და ყველას აწუხებს ეს პრობლემა. ეს არის სოციალური თუ ეკონომიკური ვითარება, ეს არის უსაფრთხოების საკითხები. Ამ კონტექსტში ყველას შეუძლია თავისი ხმა დააფიქსიროს და რა თქმა უნდა, მე ვფიქრობ, მე ძალიან ოპტიმისტურად უყურებ 2024 წლის საპარლამენტო არჩევნებს და დიდი იმედი მაქვს რომ საქართველოს მოქალაქე შეცვლის ნამდვილად იმ მდგომარეობას რამდგომარეობაც არის. Რაც შეეხება კონფიგურაციას, მე ახალს ნამდვილად არაფერს არ ვიტყვი, სულ ამაზე ვსაუბრობ მთელი ამ თვეების განმავლობაში. Პირველ რიგში მე გეტყვით იმას, რომ რა თქმა უნდა პასუხისგებლობა ყველას გათვისნობიერებული აქვს, ასე ვთქვათ, იმასთან დაკავშირებით, რომ რაღაცნაირად ხმები არ დაიკარგოს, იმიტომ რომ ის ცვლილებები, საარჩევნო ცვლილებები, რომელიც ქართულმა უცხოებმა მიიღო სამწუხაროდ გულისხმობდა ზუსტად ერთპარტიული მართველობის განმტკიცებისკენ სვას და ეს ნიშნავდა იმ ნიშნავს იმას, რომ თუ დაუშვათ ხმები დაიკარგება, რა თქმა უნდა, ეს ხმები წავა ქართული ოცნებისკენ. Ამიტომ მე ყოველთვის მომხრე ვიყავი დაუშვათ სინერგიული გაერთიანებების, რაც გულისხმობს იმას, რომ თქვათ, რამდენ, არ ვიცი, ავტომატური გაერთიანება კი არ იყოს, არამედ იყოს ისეთი გაერთიანება, რომელიც დამატებით ხმებს მოიტანს. Ეხლა მე ვერ გეტყვი ზუსტად მიშამ, რა კონფიგურაცია იგულისხმა გულწრფელად რომ გითხრათ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ფიქრობ, რომ რაღაც ახალი კონფიგურაციები შეიძლება გამოჩნდეს. Ყოველ შემთხვევაში მე ესეთი მოლოდინი მაქვს, იმიტომ რომ მნიშვნელოვანია, რომ როგორც გითხარით, ხმები არ დაიკარგოს. Რაც შეეხება ახლა როგორ დაალაგდება, რა დაალაგდება, ამას ნამდვილად ალბათ უახლოესი პერიოდი გადაწყვეტს, იმიტომ რომ როგორც გითხარით, აპრილი-მაისი იქნება უკვე ძალიან აქტიური წინასაარჩევნო კამპანია და ამ კონტექსტში ალბათ ჩვენ სხვადასხვა კონფიგურაციებს ვნახავთ. ყოველ შემთხვევაში ახლა ფიქრობ, რომ მთავარი რაც არის, ეს არის ის, რომ ადამიანებს აჩვენონ, პარტიებმა და პოლიტიკოსებმა აჩვენონ, ვინ როგორ ასახავს ხალხის საჯარო ინტერესს, ანუ როგორია ხალხის პრობლემები, ვინ როგორ მოაგვარებს ამ პრობლემებს და როგორი უნდა იყოს ჩვენი მოქალაქეების პრობლემების აქმა და არა ისეთი როგორი დამოკიდებულებაც აქვს დღეს ხელისუფლებას. Მე ესე უფრო უყურებ, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანს როგორც ეს კითხვა შეიძლება, რა შეიძლება. Რაც შეეხება ჩემს გეგმებს, ეს არის შემდეგი, ასე ვთქვათ, მე როგორც გითხარით, კი საუბრობ ძალიან ბევრ ადამიანთან, მქონდა ნიკასთანაც, ამიტომ ესე ახალი ამწუთას არაფერი არ არის, ამ მიმართულებით არ არის, მაგრამ დიდი იმედი მაქვს, რომ როგორც გითხარით, დაუშვათ კონფიგურაციების რაღაც ასე ვთქვათ
სლა კონფიგურაციებისგან როგორც დასრულდება, ალბათ მე ვფიქრობ, რომ რაღაცნაირად გამოიკვეთება მათ შორის ყველა პოლიტიკოსის თუ ცალკეული პარტიის, ასე ვთქვათ, მიმართულება და გეზი. ამიტომ როგორც კი მექნება რაიმე ახალი ამ კუთხით სათქმელი, აუცილებლად თქვენს გაგიზიაროთ პირველ რიგში თქვენ. Გასაგებია. უმრავლესობამ დაინცა საკონსტიტუციო ცვლილებები ოჯახურ ღირებულებათა და არასრულწლოვანთა დაცვის შესახებ. მოგახსენებათ, რომ მართულ გუნდს ოპოზიციის ხმებიც დასჭირდება ამისთვის. აპირებთ თუ არა თქვენ მონაწილეობის მიღებას საპარლამენტო განხილვებში და თუ არაპირებთ, რა არის თქვენი არგუმენტი, რატომ არ თვლით საჭიროდ ფსევდო ლიბერალურ პროპაგანდასთან დაკავშირებით საკანონმდებლო რეგულაციების დაწესებას? Pilul rikshi, mă gătuiesc ce mă să zroapă, să mă să dacă ușor, romani, ca să vedeți nobili, am agrabă, bat gavi meore, mă taliam psuhoarim, rom, pirveli propagandist, ca mărut să le buat, rasa să fie un sod de banavat LGBT propagandist, ca de aici să heli suprema, mă tu da, cu de bite, așa cum zilea, ce un gav zomut, cu el es, bravo, ci chartua i kneba, tu gan s-a de bebi kneba, ce un heli suprebis, am amat gelebis, să gan s-a cutrobit, s-a cartos, pa, oameni, ci cu el am adamias, ca ცილებით მეტი აქვს ამ მიმართულებით, ასე ვთქვათ, ნასაუბრები, ვიდრე რომელიმე საქართველოს მოქალაქის ქონია ესეთი პრობლემა. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ საქართველოს მოქალაქისთვის ის პრობლემები, რაც არის და რაც მე მაწუხებს, სხვა შორის ამაზე ხშირად საუბრობ და ჩემი კითხვები ზუსტად ამას ეხება, რომ აი მაგალითად ფემიციდი, რომელიც ძალიან გვაწუხებს ყველას და საზოგადოებაში ძალიან სერიოზული პრობლემაა, ბავშვებზე სექსუალური და მოზარდებზე სექსუალური ძალადობა, ემიგრაცია, ასევე თქვენ დღეს სტატისტიკა ნახეთ და შემცირებულია შობადობა, გაცილებით თქვათ, წელუსტრებს სიკვდილიანობა. Ძალიან სერიოზული პრობლემა, რაც გულისხმობს განათლების დონეს, მაგალითად პიზას ბოლო კვლევები, როდესაც საქართველოს ზოგადი განათლება არ აკმაყოფილებს იმ ძალიან მნიშვნელოვან კრიტიკულ ზღვარს, რომელიც უნდა იყოს. ამ მიმართულებით მე არ მახსენდება ესეთი, რა ვიცი, მუდმივი საუბარი. Ანუ აი მუდმივად საუბრობენ. საერთოდ სხვა არავითარი პრობლემა არ ახსოვთ გარდა ამ, ასე ვთქვათ, საკითხისა. ამიტომ ვფიქრობ, რომ ეს არის ძალიან სამწუხარო. Როდესაც საქართველოს მოქალაქეს იმის მაგივრად, რომ დაუშვათ აუხსნა და უთხრა და პერსპექტივა მისცა, რომ თქვათ, აი შენ ხელფასი გაგეზრდება, ან დაუშვათ ამ კანონს გავამკაცრეთ, რომ ფემიციდი ეს პრობლემა მოგვარდეს ქვეყანაში, ან განათლების დონეს ესე გავზრდით, აი მუდმივად ამაზე, რომ იმის მაგივრად, რომ ამაზე ისაუბრონ, საუბრობენ აი ამ პრობლემაზე პროპაგანდის მიმართულებით, რომელიც საერთოდ არ არის არ პრობლემა. Მე არ გამიგია, ყოველ შემთხვევაში ძალიან ბევრი ადამიანი მწერს ხოლმე, სხვადასხვა ხა ემიგრანტები წერენ. თქვენ იცით, რომ რამდენიმე კამპანია მაქვს გამოვლილი, მათ შორის საარჩევნო მონაწილეობა მაქვს მიღებული და მიღებული, და მე ის პრობლემა არ დამხვედრია წინ, რომ ვინმეს ეს აინტერესებს. ამიტომ ძალიან სამწუხაროა, რომ ქართული ოცნება ოპოზიციის დისკრედიტაციისთვის, ზოგადად არჩევნებში ძალაუფლების მოპოვებისთვის, საქართველოს მოქალაქეებს აჩეჩებს ხელში იმას, რაც არ არის რეალურად საქართველოს მოქალაქეების პრობლემა და მათი პრობლემები. დღეს ეხა მეგობართან მქონდა საუბარი და მეგობარი მეუბნებოდა, რომ ესე იგი უნდა აღდგომას უნდა წავიდეს და ბებიასთან უნდა წავიდე, იმიტომ რომ უბრალოდ წარმოუდგენელია ყველა ოჯახის წევრი წასულია და რაღაცნაირად უნდა მივეხმარო, რომ მუშაობს თან ამ დროს, დრო ყველა საზღვარგარეთ არის და მივეხმარო, რომ რაღაცა გააკეთოს და საფლავზე გავიდეთო. ამიტომ ესეთი ძალიან ბევრია. მე თვითონ ახლა გითხარით ფეხბურთს, ჩემ ემიგრანტ მასთან ერთად უყურებდი, რომელიც იქ მუშაობს კანადაშია და ერთად უყურებდით ჩართვით. ეხლა წარმოვიდგენთ, რამხელა სიხარული ჰქონდა, ტიროდა, მღეროდა, რა ვიცი, ყველაფერი და აქ ესე ვერ უზიარებდით ერთმანეთს. ეხლა ეს პრობლემები ხო აწუხებს ხალხს და ამ დროს რაზე გველაპარაკება უმრავლესობა? მე სიმართლე გითხრათ, ვერ ხვდები, მაგრამ მე კონკრეტულ კითხვებს დავუსვავ. დიახ, კონკრეტულ კითხვებს დავსვავ. მე მაქვს რამოდენიმე კითხვა ამასთან დაკავშირებით, ეხლა საჯაროდ რა თქმა უნდა არ ვიტყვი და არ გავამხელ, მაგრამ აი უმრავლესობას რამოდ ვინც გამოიტანს ამ კანონპროექტს, არ ვიცი ვინ გამო ვიტანს ავტორს, ავტორებს ყოველ შემთხვევაში ამ კითხვას აუცილებლად დავუსვავ, რაც გულისხმობს იმას და ძალიან სამწუხაროა, რომ აი მთელი ამ პერიოდის განმავლობაში მხოლოდ და მხოლოდ ამ პრობლემაზე პროპაგანდის მიმართულებით საუბრობენ. დიახ, დიახ, შემდეგ კითხვაზე გადავალოთ. ცნობილი გახდა, რომ სტრასბურგის სასამართლომ წარმოებაში არ მიიღო ნიკა გვარამეს არჩეული. ასე ვთქვათ, აქვე უნდა ვთქვათ ისიც, რომ ეს არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც სტრასბურგი იზიარებს და ეთანხმება ქართველი მოსამართლეების ვერდიქტს. მაშინ როდესაც ამ საქმეებს ხშირად პოლიტიკურად მოტივირებულად მიიჩნევს ოპოზიცია, არ მიიჩნევს, რომ სტრასბურგის სასამართლოს ეს გადაწყვეტილებები აი ამ შეფასებებს ეჭქვეშ აყენებს?
იცით რა, კონკრეტულად ახლა მე ვერ გეტყვით სამართლებრივად ვერ გავშლილ უცხოელად რომ გითხრათ, იმიტომ რომ ალბათ ამას უფრო თქვათ ადვოკატები და კონკრეტული საქმეში ვინც ძალიან ჩახედულია ის ადამიანები უფრო გაშლიან სამართლებრივად, მაგრამ რისთვისაც და რა პროპაგანდისთვისაც ამას ქართული ოცნება იყენებს, ახლა თქვენ იცით რომ მოსამართლეებზე ამ ბოლო პერიოდის განმავლობაში არის სერიოზული ესე თქვათ გამოწვევა, რომ ის კორუფციული ფაქტები რომელიც გაჟღერდა და არაერთხელ გაჟღერდა, მაგალითად დიდი დაშენებელური ვილები, მრავალათასიანი სამკაულები და ასე შემდეგ და ზოგადად დადგინდა ვენეციის კომისიის მიერ, უბრალოდ რეკომენდაცია არის რომ და გუშინ ამაზე ევროკავშირის ელჩის განცხადებაც იყო და მე რასაც თავდასხმა მოყვა საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის და ამასთან დაკავშირებით რომ კეთილსინდისიერების სისტემა იყოს ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი, აი ამ კონტექსტში ასე ვთქვათ დაიწყო საუბარი ქართულმა ოცნებამ, რომ აი თურმე რა ვიცი ჩხიკვაძესნაირი ასე ვთქვათ ობიექტური მოსამართლე არ არსებობს. საქართველოს სასამართლო სისტემასთან მიმართებაში არის სერიოზული პრობლემები. ახლა ერთ კონკრეტულ საქმეზე კი არ საუბრობ. მე საუბრობ ზოგადად იმ მიმართებაში, როდესაც საქართველოს კანონის უზენაესობის სტანდარტი იმსახურებს გაცილებით უფრო მაღალ ნიშნულს და ამაზე მარტო ოპოზიცია ან მარტო მე არ საუბრობ. ამიტომ ეს არის ის ძალიან მნიშვნელოვანი თქვათ და ერთი მაგალითი მინდა მოუყვე. აი ხო უცხოელ ექსპერტებზე საუბრობა, რომ აი უცხოელი ექსპერტები ჩვენ არ გვინდა, ჩვენ რაღაც საერთაშორისო ექსპერტები, თუმცა თვითონ ჩამოიყვანეს პროკურატურაში საერთაშორისო ექსპერტები და შეამოწმებინეს რაღაც საქმეებს სწავლობდნენ და მე რა ვიცი როგორ დამთავრდა ეს ყველაფერი ვერ გავიგეთ. მე მაგალითად აი დავსვავ ერთ მარტივ კითხვას და არ ვიცი იქნება თუ არა უმრავლესობიდან რომელიმე თქვენი სტუმარი, მაგრამ თუ საერთაშორისო ექსპერტები არ უნდოდათ, რატომ არ დაუჭირეს მხარი საქართველოს პარლამენტში ყველაზე მნიშვნელოვან წარმომადგენლობით ორგანოში საგამოძიებო კომისიის შექმნას, რატო შეუშალეს უпростоრად ხელი საგამოძიებო კომისიას, რომელსაც უნდა დაედგინა საქართველოს სასამართლო სისტემაში არსებული ხარვეზები, არა მხოლოდ ქართული ოცნების და ივანიშვილის პარტიის მართველობის პირობებში, არამედ წინა ხელისუფლების პირობებში, თუ რამე ისეთი ხარვეზი იყო და ჩვენ ყველაფთან ხვდებით რომ იყო, აი ეს საგამოძიებო კომისიაზე თქვენ გახსოვთ როგორ მოიხსნენ, ხო რეგისტრაცია ჩააგდეს, ანუ ფორუმი ვერ შეუკრიბეთ და რამდენჯერაც თქვენ გქონდა 50 ხმა, აი ხა დაუჭირონ ის ამ ხარი, არ ჩააგდონ რეგისტრაცია და შეიკრიბოს ეს საგამოძიებო კომისია, მაგრამ მეც გეტყვით, არც ვეტინგში არ არის საქმე, არც კეთილსინდისიერებაში არ არის საქმე, არც კონკრეტული მოსამართლეები ადარდებს ახლა ივანიშვილის პარტიას გულწრფელად რომ გითხრათ და არ ადარდებს საერთოდ არაფერი. მათ ადარდებთ, რომ სასამართლო სისტემა ჯიბეში ყავდეთ, ამას უზრუნველყოფს რამოდენიმე მოსამართლე, ეს კორპორატიული მართველობა, ეს კლანის მოსამართლეები, რომლებიც პრობლემურია და პრობლემურია სხვა მოსამართლეებისთვის. მე არ ვამბობ, რომ ყველა მოსამართლე ესეთია. დიდწილად საქართველოს სასამართლო სისტემაში არსებობს პატიოსანი მოსამართლეები, მაგრამ არსებობს კლანი, რომელიც ამ სასამართლო სისტემას სამწუხაროდ მართავს. და ამაზე გამოვლენილი გუნდის კონფერენციები, რომელიც იყო. მართალი გუნდის ერთ-ერთი არგუმენტი სწორედ არის სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილებები. ისინი ამბობენ, რომ ეს გადაწყვეტილებები ადასტურებს იმას, რომ ქართული მართლმსაჯულება კარგად მუშაობს და სწორედ ამიტომაც არ ეთანხმებიან ვეტინგის სისტემას, რომლის მომხრეც თქვენ ხართ და ოპოზიციის კიდევ სხვა წარმომადგენლები. რატომ გონიათ, რომ ეს სისტემა იქნება წარმატებული საქართველოში, როდესაც თქვათ იგივე მოლდოვასა და კოსოვოში პროცესი ამდრომდე გრძელდება? არა, მოლდოვაში არავინ არ თქვა, რომ არ არის წარმატებული. თქვათ ალბანეთში ეხლაც გრძელდება ეს პროცესი და მე კიდევ ვიმეორებ, ეხლა ჩემი პოზიცია გახსოვთ ალბათ, მე ვამბობდი, რომ ეს და ვამბობ დღემდე, რომ კეთილსინდისიერების სისტემა ყველა მოსამართლის მიმართ კი არ უნდა იყოს, უნდა დაიწყოს იუსტიციის უმაღლესი საბჭოთი და უზენაესი სასამართლოს მოსამართლეებით. მორჩა, აი აქ უნდა დაიწყოს და შემდეგ უკვე თქვათ რეფორმაზე ვიზრუნოთ და მე ამაზე ჩემი წარმოდგენა მაქვს, როგორი უნდა იყოს თქვათ სასამართლო რეფორმა, მაგრამ ეხლა ეს სხვა საკითხია. აი ამაზე პირდაპირ იუსტიციის უმაღლესი საბჭო და უზენაესი სასამართლო და ასევე საგამოძიებო კომისიას დაუჭირო ხარ, იქ ხო საქართველოს პარლამენტის წევრები ვიქნებით და თვითონაც იქნებიან და ჩვენც ვიქნებით და არაფერი განსაკუთრებული არ არის, ხო? იქ ხო საერთაშორისო ექსპერტები არ იქნებიან. კითხეთ, რატომ არ უჭერეს საგამოძიებო კომისიის შექმნას მხარს? დიდი მადლობა, ქალბატონო ხატია, ხატია დეკანოვიძე. მადლობა თქვენ. მოამბის შეკითხვებს. პირდაპირ ეთერში საუბრობდა.